უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები, სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკოლოზ წულუკიძესთან ერთად, რადიო იმედზე. საღამომშვიდობის ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ავანსცენა. მე ნიკოლოზ წულუკიძე გახლავართ. დღეს სამშაბათი საღამოა და ტრადიციულად ჩვენ ყოველ სამშაბათ საღამოს საუბრობთ თეატრზე და არაფერზე თეატრის გარდა. და ჩვენი დღევანდელი გადაცემა მიეძღვნება ბატონ ავთო ვარსიმაშვილს, რომელიც სულ ახლახანს ჩამოვიდა გასტროლებიდან. ის გახლავთ როგორც გრიბოედოვის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ასევე თავისუფალი თეატრის დამაარსებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გრიბოედოვის თეატრი სულ ცოტა ხნის წინ აღიარეს რუსულენოვან თეატრებს შორის, რომელიც ფუნქციონირებს რუსეთის საზღვრებს მიღმა ყველაზე წარმატებულ და საინტერესო შემოქმედებითი პროცესის მქონე თეატრად და ბატონმა ავთომ ვახტანგოვის ძალიან დიდი ტრადიციების თეატრში, რომელსაც ახლა ხელმძღვანელობს ერთ-ერთი გამორჩეული სამხატვრო ხელმძღვანელი და რეჟისორი რიმას ტომინეს, სწორედ იქ დადგა რიჩარდი, სადაც გამორჩეული და განსაკუთრებული რუსი არტისტები იღებდნენ მონაწილეობას. ბატონო ავთო, პირველ რიგში მე გილოცავთ ამ წარმატებას, იმიტომ რომ გავეცანით ძალიან ისეთი ავტორიტეტული კრიტიკოსების პრესას, რომლებიც ისეთ კაცნი არიან შეფასებებში და საოცრად გულუხვები და გულწრფელები იყვნენ ამ სპექტაკლის შეფასების დროს და ზოგადად მოდით ამ სპექტაკლზე საუბრი დავიწყოთ და მე უკვე გავაგრძელოთ გრიბოედოვის თეატრის გასტროლებზე. საიდან გადაწყდა თქვენ მანამდეც მეგობრული ურთიერთობა გქონდათ რიმას ტომინასთან და როგორი იყო მუშაობა, მაინც ესეთი უფრო აკადემიური მიდგომა იციან, უფრო დიდ დროს ატარებენ სამუშაო პროცესის დროს. თქვენ მისჩეული ხართ, თქვენი აწყობილი გაქვთ თქვენ მსახიობებთან და ყველას ნახევარი სიტყვით ესმით თქვენი და რაღაცა რამდენიმე თვეში თუ არა, 2 თვეში უშვებთ სპექტაკლს და იქ როგორ მოერგნენ თქვენ რიტმს და როგორი იყო მუშაობის პროცესი? იცი და აქაც მოერგნენ ჩემს რიტმს, იმიტომ რომ სხვა გზა არ იყო. ჯერ სხვა გზა არ იყო და მეორეც ერთი ტომინასმა მოახერხა ის, რომ მაინც დაანგრია ეს რუსული აკადემიური წესჩვეულებები, რომლებიც 6-7 თვე მუშაობა ეწოდა. არა, არ მუშაობს ეგრე, თვითონაც ეს სტრაფად მუშაობს, 2 მაქსიმუმ 3 თვე მუშაობს სპექტაკლზე და ამიტომ ეს სახეობებიც უკვე რაღაცა მიჩვეულები იყვნენ, თან პლუს საკმაოდ მონდომებულები იყვნენ, როგორც ჩემთან ეთამაშად და ძალიან კარგად მუშაობდნენ, მაგრამ მე თვითონ იცი რაღაცა ერთი წელიწადი მაინც ვარჩევდი მსახიობებს, რაღაც ჩავდიოდი, რაღაც ვიწყებდი. თქვენ თავიდან ფიქრობდით, რომ მაკავეცკი უნდა ყოფილიყო, მე როგორც იცი რა, თავიდან იყო მაკავეცკის ვარიანტი, მერე იყო სუხანოვის ვარიანტი და რაღაც შეიძლება ძალიან თავხედურად ჟღერს, მაგრამ ერთიც დავიწუნე და მეორეც. და მე შევჩერდით მე და ტომინასი ახალგაზრდა მსახიობზე სევრინოვსკი, რომელიც ნამდვილად დაიბადა როგორც ახალი სერიოზული ვარსკვლავი რუსული თეატრის. ყოველთვის ამას წერენ და პირდაპირ იძახიან, რომ აი ამ სპექტაკლით დაიბადა ახალი ვარსკვლავი. და რა თქმა უნდა, ის იყო ძალიან მოწადინებული ახალგაზრდა ბიჭი, ძალიან მართლა ძალიან კარგი ახალგაზრდა, 32 წლისა და ამიტომაც მოვასწარით ყველაფერი და მე უკვე ძალიან სწრაფად დავიწყე მუშაობა. ერთი წელი ესე ვარჩევდი, ვიღაცებზე უარს ვიძახდი. რეალურად პირველი განაწილებიდან ახლა პრემიერისთვის აღმოჩნდა, რომ 2 დარჩა მარტო. მე უბრალოდ მოხდა ესე, რომ აი ეს თელი წლის ძიებისა და განთესვის შემდეგ მაისში დავიწყე რეპეტიციები, მქონდა ერთი 3 კვირიანი რეპეტიცია და მე უკვე სექტემბერშიც 3 კვირიანი და ოქტომბრის დასაწყისში უკვე გამოვიდა. მე როგორც ნახე, საკმაოდ მასშტაბური დეკორაცია, განსაკუთრებული ნამუშევარი ბატონ მირიანშვილიძე იყო წამოსული და აი როგორ იყო აღქმა, მოელოდებოდით თუ არა, მართლა გადაჭარბების გარეშე უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან დიდი წარმატება, იმიტომ რომ ესეთ თეატრში მithumetes არ უყვართ ხოლმე რაღაცა ესე უცხო ატმოსფეროდან შესვლა რეჟისორის და რაღაცა ესეთი გულწრფელი და გულუხვი რეცენზიები. კი, იცი რა, ნიკა, ხა მე რა თქმა უნდა მერიდება ახლა საკუთარ სპექტაკლზე საუბარი და ამ წარმატებაზე.
ერთი რაღაც შემიძლია ვთქვა, რომ ესე იგი 17 რეცენზია არის უკვე დაწერილი და ერთმანეთს ეჯიბრებიან აღფრთოვანებულ სიტყვებში. ანუ ამ 17 რეცენზიაში ერთი კრიტიკული შენიშვნაც არ არის. აი ეს არის ჩემთვის ახლა ცოტათი განსაცვიფრებელი. და პლუს დავამატებდი იმას, რომ ესე იგი 5 ოქტომბერს იყო პრემიერა და 6 ოქტომბერს უკვე იანვრის ბოლომდე გაყიდული იყო ყველა ბილეთი. ანუ როგორც კი ვითამაშეთ პირველ დღეს პრესჩვენება ქონდა ესეთი ძალიან კაი ფორმა, მე თუ მკითხავ ეს პრესჩვენება, როცა პატიჟებენ ჟურნალისტებს და არც მეტი და არც ნაკლები იყო 75 ჟურნალისტი მოსული. ჩემმა პიარმა თბილისიდან თქვა რომ აკადემიის ჩვენ სულ არ ყვავსო და მithumedes კულტურის გამშეთებელი ხო და აი ამათმა მეორე დღესვე ესე იგი გაავრცელეს რომ აი იანვრის ბოლოსთვის უკვე გაყიდულია და ეხლა თქვენ რომ მოინდომოთ ვერ იშოვით და თებერვლის უბრალოდ ჯერ არ დებს იმიტომ რომ ჩვენ გამოვშვით სპექტაკლი ეგრეთ წოდებულ ახალ სცენაზე არ უნდა აგერიოთ მცირე სცენაში ეს ტომინასმა გააკეთა თავის სპექტაკლებისთვის ახალი სცენა ესე ქვია პირდაპირ არბაძე ვახტანგოვის თეატრის შენობაშია და სადღაც თებერვლიდან უნდა გადავიდეს ეს სპექტაკლი ახლა იმ ძველ სცენაზე უბრალოდ ახლა აცდენა მოხდა დროში იმიტომ რომ ანატოლი ვასილევი უშვებდა სპექტაკლს და აი მან გაწელა ზუსტად ეს პროცესი და მე მომიწია ამ ახალ სცენაზე გამოშვება ამ სპექტაკლს. ამ ბოლო დროს ფესტივალების საშუალებით გვეძლევა შესაძლებლობა რომ ნახოთ ქართველი რეჟისორების ნამუშევრები სხვადასხვა ქვეყნებში. იყო დოიაშვილის სპექტაკლი უნგრეთიდან ჩამოტანილი, ლევან წულაძის სპექტაკლი იტალიიდან. ხო არ არის შემოთავაზება რომელიმე ფესტივალის დირექტორისგან რომ მომავალ ფესტივალზე, მომავალ სეზონზე ჩამოვიდეს ესეთი წარმატებული დადგმა. იცი რა ნიკა არ შესაძლოა იმიტომ რომ მე ჯერ არ მისაუბრია არც გიფთან, კეთი დოლიძესთან და არც ეკამაზმიშვილთან ამ თემაზე ჯერ არ მისაუბრია. მე თვითონ რამდენიმე დღის ჩამოსული ვარ და შეიძლება მაგიტომაც ალბათ არ გამორიცხა უბრალოდ ამაზე ჯერ არ ყოფილა ლაპარაკი. მე შეამოვნებით. იმედს ვიქონიებ რომ მოგეცემა შესაძლებლობა მით უმეტეს განებუირებულები ვართ რომ ვახტანგოვის თეატრი არაერთხელ ჩამოსულა გრიბოედოვის თეატრში საგასტროლოდ და მით უმეტეს როცა ქართული რეჟისორის ესე წარმატებული სპექტაკლის პრეცედენტი იყო ჩვენ მოგეცემა შესაძლებლობა რომ ნახოთ უკვე საქართველოში. ბატონო მაგრამ მე შეამოვნებით ჩამოვიდა თვითონ მათაც უნდათ იმიტომ რომ ძალიან უყვართ საქართველოს და ტრადიციულად თავისთავად და სიამოვნებით ჩამოვიდოდნენ და მე სიამოვნებით ჩამოვიყვანდი იმიტომ რომ ეს შემთხვევა როდესაც იცი რა მე გავხოლმე საზღვარგარეთ სხვადასხვა ქვეყნებში სპექტაკლს მაგრამ ყველაფერს ჩამოტანა არ გინდება გაგიმხელებთ პატარა საიდუმლოებას და მაგრამ ეს ის სპექტაკლი რომელსაც სიამოვნებით ჩამოვიტანდი თუნდაც იმიტომ რომ ძალიან არ არის კოპიო თბილისის სპექტაკლისა. სხვა რედაქცია აბსოლუტურად. სხვა რედაქცია, ხო და ამიტომ უფრო სიხარულით ჩამოვიტანდი. თბილისის სპექტაკლი რომელიც მე განსაკუთრებულად მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო წაკითხვა რიჩარდისა და ძალიან საინტერესო წარმოჩინდა ახალი თაობის შესაძლებლობები და მე როცა მეუბნებია რომ აი ისეთი არტისტები რო იყვნენ ახლა ისეთი მე სულ ვეუბნები რამდენიმე სპექტაკლთან ერთად მათ შორის რიჩარდს რომ აი ნახეთ თქვენ როგორ მუშაობენ რიჩარდში თავისუფალ თეატრში ახალგაზრდები და მე აღარ იტყვით რომ ისეთი თაობა აღარ მოდის. ბატონო რაკი თავისუფალი თეატრი ვახსენეთ არმია თეატრის მოყვარულთა თავისუფალი თეატრისა რომელიც სხვა მაყურებელს არ აძლევენ შესაძლებლობას ბილეთის შოვნისა ცოტა ხანი გულდაწყვეტილია იმიტომ რომ რემონტშია თეატრი და რაღაც განსაკუთრებული სივრცე შეემატება თბილისის თეატრალურ რუკას როდის უნდა დაველოდოთ ჩვენ თავისუფალი თეატრის გულშემატკივრების სეზონის გახსნას და რა სიურპრიზი ელოდებათ ამის შესახებაც რო ორი სიტყვით ვსწავლოთ. სიამოვნებით რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში ჩვენ წუხართ რომ ამდენი ხანი კარგი მიზეზი გავხსენით, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი მიზეზი, ჩვენ რეალურად ახალ შენობას მივიღებთ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ შენობა ჩვენ დავანგრიეთ, არანაირი რესტავრაცია არ მომხდარა, როგორც მესმის რა რემონტზე არა, ჩვენ დავანგრიეთ და თავიდან ავაშენეთ ახალი თეატრი
იმავე ადგილას და თბილისი მიიღებს ქართული თეატრი მიიღებს მე ვფიქრობ ერთ-ერთ ყველა საინტერესო თეატრალურ შენობაზე მაქვს ახლა მე საუბარი შენობას რომელსაც ექნება 3 სათეატრო დარბაზი და მე შევეცდები რომ სამივე იფუნქციონიროს პარალელურად პარალელურ რეჟიმში ანუ ერთ საღამოს შეიძლება 3 სპექტაკლი იყოს და მეც გეტყვი მე რაც ეს გეგმა დავსახე გავაცანი მსახიობებს და ყველა ცოტა შოქში ჩავარდა მე მინდა რომ თვეში ჩვენ სადღაც 80-90 სპექტაკლი ვითამაშოთ რაც მე შენიერ მესმის რომ თბილისისთვის შეიძლება იყოს რაღაც წარმოუდგენელი მაგრამ მე მივახწევ მაგას რომ ერთ ნახევარ წელიწადში ან მაქსიმუმ შემდგომ სეზონზე თავისუფალი თეატრი თქვენ მიახსენებთ მე რომ ვიცი თქვენი ტემპები და მიზანმიმართულება ზუსტად და პლუს ამის გარდა ამ 3 დარბაზის გარდა იქნება მეოთხე რომ ესეთი არტ კაფე მე არ მინდა რომ იყოს ჩვეულებრივი კაფე სადაც მაყურებელი დაჯდება და გასტრონომიისთვის მე მინდა რომ იქ გაიმართოს რაღაც გარკვეულ დღეებში ესეთი პატარა და შემოქმედებითი საღამოები ეს დამეხმარება იმაში რაც ახლა ვისაუბრეთ რომ ძალიან ბევრი სპექტაკლი მე მინდა რომ იყოს ესეთი თეატრალური ცენტრი არ მინდა იყოს რომ უბრალოდ რაღაც თეატრი სადაც თამაშობენ რაღაცა კონკრეტულ სპექტაკლს სადაც მსახიობთან დაახლოების შესაძლებლობა მიეცემა ეს იქნება მართლა თეატრალური ცენტრი მე მინდა გავხადო არა მარტო გეოგრაფიულად თეატრალური ცენტრი რუსთავის პროსპექტი არამედ მართლა რაღაცა სულ ხდებოდეს სემინარები პლუს რატო არის ეს საინტერესო შენობა რომ ალბათ არა ნამდვილად ერთადერთი თეატრი იქნება საქართველოში რომელსაც თავის სასტუმრო ექნება ჩვენ გვექნება 16 ნომრიანი სასტუმრო რაც იმის საშუალებას მაძლევს რომ ჩამოვიყვანო და არა მარტო ჩამოვიყვანო მე მაქვს ესეთი თავხედური იდეა რომ გავაკეთო ესეთი მცოცავი ფესტივალი რომელიც წლის მანძილზე გაგრძელდება უკვე ამის განაცხადი გავაკეთეთ ამიტომ შემიძლია უკვე ხმამაღლა ვთქვა რომ აი დავუშვათ წელიწადში 4 ისა გვაქვს ხო სეზონი აი ყველა სეზონზე იყოს დავუშვათ ნუ სიტყვაზე შემოდგომაზე არის იტალიური თეატრი და აი 3 თვის მანძილზე მარტო იტალიურ სპექტაკლებს თამაშობთ მერე დავუშვათ ფრანგული მერე გერმანული და ასე შემდეგ ამის საშუალებას მე მაძლევს ეს სასტუმრო და მაძლევს ის რომ უკვე ვესაუბრებ რამოდენიმე ელს, რამოდენიმე ქვეყნისა და ისინი ძალიან თანახმანი არიან, იმიტომ როგორც კი ჩვენ ვარქმევთ ამას, რომ ეს არის იტალიური, ან ეს არის ფრანგული, ხო ეს მათ უნდებათ, იმიტომ რომ მათ ინტერესში შედის, რომ მათ კულტურის დღეები ღამის გათების პრობლემა თუ არ იქნება? ხო, რა თქმა უნდა, ნუ რეალურად არაფრის პრობლემა არ იქნება, იმიტომ რომ დარბაზი გვექნება, სასტუმრო გვექნება, რესტორანი გვექნება და ნუ ახლა იცი რა ბილეთს გზის ბილეთის ფულს ყოველთვის რაღაცას ვიზავთ. ბატონო ავთო, ეხლა გადავიდეთ გრიბოედოვის. არ გითქვამთ რითი გაიხსნება თავისუფალი თეატრის? თუ არ ამბობთ? არა, რატო უკვე დავწერეთ იმაში Facebook-ის გვერდზე და შემიძლია თქვა, ნუ ეს ვერუსში გამოიწვევს სხვადასხვა გზნობებს. ჩვენ გავხსნით კომედიანტებით რითი დაიწყო თავისუფალი თეატრის ისტორია. და მე მინდა რომ ეს სპექტაკლი ისევ იყოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ამ სპექტაკლში იდო თავიდანვე ის პრინციპები, რა პრინციპებითაც ამდენი წელი ცხოვრობდა თავისუფალი თეატრი და მინდა რომ კლავაც ამ პრინციპებით ცხოვრობდეს. უბრალოდ იქნება სრულიად ახალი შემადგენლობა. მარტო ნიკო გომელაურის გამო არა, მე მინდა რომ სრულიად ახალი თაობა მოვიდეს ისევე როგორც თავის დროზე მოვიდა ის თაობა. ეხლა ახალი თაობა მოვიდეს ამით და ნუ ღმერთმა ქნას რომ დავუშვათ კიდე 20 წლის შემდეგ კიდე ახალი თაობა შევიდეს ამ სპექტაკლში. იცი რა, ესეთი ტიპის თეატრის ეხლა მე არავის არ ვადრი, მაგრამ ნუ სიტყვაზე მარჯანიშვილის თეატრში იყო ურიელა კოსტა, ხო? ტორანდოტი ვახტანგოვის თეატრში. ანუ სპექტაკლები რომელთაც იხსნებოდა, არის ეს ტრადიცია მსოფლიო თეატრში. აბესალომი ჩვენ საუბრო თუნდაც ხო, რომ ეს შენარჩუნებული იყოს ეს სპექტაკლი და სულ იყოს რეპერტუარში. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს დაძველდეს ფორმის თვალსაზრისით, სათქმელის თვალსაზრისით, მაგრამ
რომ არსებობდეს მაინც. შედარებისთვის მაინც რამდენად დაშორდა თეატრი იმ პირველად განაცხად სოციალურ-პოლიტიკური თეატრის აქცენტებისა. ბატონო ათო, გრიბოედოვის თეატრი, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე გასვლითი და პროდუქტიული თეატრი გამოდგა, რომელმაც ძალიან საინტერესო რეპერტუარი შეთავაზა მაყურებელს და აი ახლა ხანს დაბრუნდით თქვენ გასტროლებიდან და აი ამ გასტროლებსაც რო გითხრათ, სად იყო და რა სპექტაკლები ქონდათ წაღებული. სიამოვნებით მოგახსენებთ, გეტყვით, რომ ორი კუთხით ქონდა ეს ფესტივალი. პირველი ეს იყო ძალიან საინტერესო, ეს იყო ბალტიის სახლი. მე თვითონ უნდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ერთი ბოლო 15 წელიწადია ვოცნებობდი ამ ფესტივალზე მოხვედრას ვერ მოვხდი, იმიტომ რომ ზუსტად რიჩარდის პრემიერა დაემთხვა. მაგრამ იქ ქონდა წაღებული ალჟირი და ძალიან საპატიო იყო ჩვენი იქ ჩასვლა, იმიტომ რომ არასდროს არც ერთი ქართული კოლექტივი ბალტიის სახლზე არ ყოფილა. მიუხედავად ჩვენი ძალიან დიდი მცდელობისა, უნდა ეს არის ხარისხზე ორიენტირებული ფესტივალი. ხო, ხარისხზე ორიენტირებული, რეჟისორებზე ორიენტირებული, იმიტომ რომ როგორც წესი ძალიან ხმაურიან რეჟისორებს იწვევენ. ეხლა საკუთარ თავს არ ვეკებო. არა, ასეა ფესტივალის ბიოგრაფია. კი, ესეთია, იმიტომ რომ ეხლაც მოხდა ძალიან კარგი რაღაც, იმიტომ რომ სულ გაიცა 4 პრიზი. თან ეხლა ვიგეთქვით რა პრიზებია, იყო დიდი ფორმის პრიზი და მცირე ფორმის პრიზი. ჩვენ გავედით მცირე ფორმის, იმიტომ რომ ქონდა წაღებული სპექტაკლი ალჟირი, სადაც სულ 6 გოგოა და თამაშობდით მცირე სცენაზე. ესე იგი თეატრმცოდნე ხარ და მოგიხსენება რას ნიშნავს ახლა ის ჩვენთვის, რომ დიდ ფორმაში მიიღო ლუკ პერსილმა, ეს არის თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეჟისორი, ფრანგი რეჟისორი. მცირეში ფორმაში როგორც გითხარით მივიღე მე. მესამე პრიზი იყო თოჯინური სპექტაკლებისათვის და ეს აიღო ხორვატულმა სპექტაკლმა და მეოთხე პრიზი იყო ნეკროშუსმა მიიღო. ანუ მე რეალურად მივიღე პერსილთან და ნეკროშუსთან ერთად ეს პრიზი და თავისთავად ქართული თეატრის გამარჯვება. და სხვაშორ დღეს ვნახე პირველად, აი ახლა სანამ შენთან თქვენთან წამოვიდოდი, ახლა ვნახე ეგ პრიზი. და ნუ ძალიან გამიხარდა და ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ქართული თეატრის გამარჯვება. მე ყოველთვის ვიძახი ყველგან, რომ ეს არ არის ჩემი ცალკე გამარჯვება, დოიაშვილის ცალკე გამარჯვება, იქნება თუ იგივე სტურუას ცალკე გამარჯვება. ეს მთლიან ქართული თეატრის გამარჯვებებია. და ეს უნდა გვესმოდეს და ვაცნობიერებდეთ ამას, იმიტომ რომ ეს ესია, იმიტომ რომ თუ არსებობს ფენომენი ქართული თეატრისა და ქართული რეჟისორისა, ნუ ეს ესეა. და აი ეს გასვლები უწყობენ ამას ხელს, თორე ხა სხვანაირად ვერ რაც თუნდაც ის დამსახურება რომ ეს ხშირად გიწევენ სხვადასხვა ქვეყნებში სპექტაკლის დასადგმელად და ეხლაც მე როგორც ვიცი დგავთ ეხლა კოპენჰაგენში ჩემო ბატონო არ ვიცი გაირბინა ჩვენმა ნახევარმა საათმა მე სულ ვფიქრობ ხოლმე რომ აი რა გადაცემა უნდა გააკეთო რომ მოასწრო ის სიახლეები რომელსაც თქვენ სულ თავაზობთ ხოლმე მაყურებელს და მე დარწმუნებული ვარ რომ ის მოლოდინი რომელიც გველოდება ჩვენ ახალი სპექტაკლის ხილვისა თავისუფალი თეატრის გახსნისას ინტერპრეტირებული სპექტაკლის უпроსტორად კომედიანტების ყველას მალე განგვიახლდება და წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ რომ აი ესეთ ტემპით გაგეგრძელებინოთ ქართული თეატრის განვითარება. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, მადლობა იმისთვის რომ ხართ, მადლობა იმისთვის რომ აკეთებთ ამ ესეთ ტიპის გადაცემას. მე მაყურებელს ველოდები 2 იანვრიდან თავისუფალ თეატრში. ბედობას ვიბედებთ ყველა თავისუფალ თეატრს. ქართული თეატრის დღეა 2 იანვარი. ნამდვილად კი ბატონო, ძველი სტილით ესეა ნამდვილად და ჩვენ სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით თეატრმცოდნე თამარ ცაგარელთან ერთად, რომელიც ჩინეთიდან დაბრუნდა პროფესორ გიორგი მარგველაშვილთან ერთად და მათ თეატრალური უნივერსიტეტის სახელით იქ ვორქშოპები ჩაატარეს. დაგველოდეთ. ავანსცენა. ნიკა წულუკიძესთან ერთად რადიო იმედზე. საღამო მშვიდობის ვირფას რადიო მსმენელებო რადიო იმედი აგრძელებს მუშაობას მე ნიკოლოზ წულუკიძე გახლავართ ეთერში გადაცემა ავანსცენა საუბრობ თეატრზე და არაფერზე თეატრის გარდა თამარ ცაგარელი თეატრმცოდნე გახლავთ ჩვენი შემდეგი ნაწილის სტუმარი რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩამოვიდა ჩინეთიდან ჩვენ
რამდენიმე თვის წინ ვისაუბრეთ, რომ პეკინის დრამის ხელოვნების აკადემია, დრამის აკადემიამ საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭა ბატონ გოგი მარგველაშვილს და ბატონ გოგი და თამარი იყვნენ ერთად ჩინეთში, სადაც ჩვენი სტუდენტებიც ბრძანდებიან უკვე ბაკალავრიატის სასწავლებლად ყველაფერს ჩინური მხარე ანაზღაურებს და ქალბატონ თამარ ამ სიახლეებზე და ზოგადად რა ხდებოდა ჩინეთში რომ ბრძანოთ. უქმის მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. პირველ რიგში მე მინდა ღია ეთერი დავუთმო იმ წარმატებულ სპექტაკლს, რომელიც განახორციელა თქვენი ბლოგის პირველმა სტუმარმა ავთანდილ ვარსიმაშვილმა და მივულოცო მას ეს წარმატება და ვუსურვო საერთოდ მის შემოქმედებით გზაზე მრავალი წარმატება კიდევ არაერთხელ გაეხარებინოს ქართველი მაყურებელი. რაც შეეხება ჩვენს ვიზიტს პეკინის დრამის ცენტრალურ აკადემიაში, ეს არ იყო პირველი ვიზიტი, ეს უკვე ურთიერთთანამშრომლობის ფონზე. ფაქტიურად ჩვენ ვართ მუდმივი სტუმრები მათი, მინდა გითხრათ და უკვე არა სტუმრები, არამედ უკვე როგორც მასპინძლები ისეც მოვიაზრებით, რადგანაც პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან წარმატებით დაიწყო ის პროექტი, რომელსაც აბრეშუმის გზის პროექტის ფარგლებში ანხორციელებს ჩინეთის პეკინის დრამის აკადემია. ვგულისხმობ ბაკალავრიატის საფეხურზე ჩვენი სტუდენტების იქ სწავლებას, მათ ცხოვრებას აკადემიის სივრცეში და შემდგომში იმედი მაქვს, რომ 4 წლის განმავლობაში ისინი წარმატებით მიიღებენ ბაკალავრიატის დიპლომს, რომელიც იქნება პეკინის დრამის აკადემიის რექტორატის მიერ ხელმოწერილი. ამჟამინდელ ჩვენს ვიზიტს წარმოადგენდა ჩვენი ოფიციალური წევრობა მსოფლიო თეატრალური სკოლების ალიანსის ფარგლებში. ჩვენ უკვე მოეხსენება ჩვენს რადიო მსმენელს, რომ ვართ ოფიციალური წევრები იმ ალიანსისა, რომელიც დაფუძნებულია იუნესკოს ორგანიზაციის ეგიდით და ჩვენ ვართ მე-12 ქვეყანა მსოფლიოს 12 ქვეყნიდან, რომლებიც პირველივე წელს ანუ გაერთიანებისთანავე გავერთიანდით და ეს არის როგორც აღმოსავლეთის, ასევე ევროპული სათეატრო სკოლების წარმომადგენლების სახით წარმოდგენილი ალიანსი, სადაც იმართება ფესტივალები, ვორქშოპები, მასტერკლასები, შეხვედრა, ურთიერთთანამშრომლობა, თქვათ გამოცდილების გაზიარება, მათი გამოცდილების ნახვა და მიღება გაზიარება და ჩვენი მხრიდან ჩვენი სასწავლო პროცესის გაცნობა მსოფლიო სათეატრო სკოლების წარმომადგენლებისთვის. რა ძალიან მნიშვნელოვანია და მე მინდა ორი სიტყვით კითხოთ, თქვენთან ერთად იყვნენ სტუდენტები, რომ ჩვენს გადაცემაში, რომელიც მიდიოდნენ პეკინის დრამის აკადემიაში და არ იცოდნენ რა ელოდებოდა წინ. აი როგორ დაგხვდნენ ისინი, რამდენად კმაყოფილები არიან, მე ვიცი რომ ძალიან კმაყოფილები არიან განსაკუთრებით სტიპენდიითაც, რომელიც ესეთი და თუ ისე მცირეოდენია $400 ეკვივალენტით ბეჭი. ისმენთ. ანუ არა მხოლოდ სტუდენტები, რომლებსაც თქვათ ჩვენ ვუშვებდით მათი თანხმობის საფუძველზე, რა თქმა უნდა, არამედ მე როგორც პროექტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და კოორდინატორი საკმაოდ ვღელავდი, მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი რა სივრცეში ვუშვებდი, მაგრამ სხვა არის ის ფაქტი, რა ფაქტსაც თქვათ უკვე პრაქტიკულად შეეჯახები. ისინი არიან ყოფით თუ აკადემიურ პირობებში, შემიძლია უტრირების გარეშე ვლაპარაკობ აბსოლუტურად უმაღლეს დონეზე. ისინი სწავლობენ სამსახიობო სპეციალობით, სწავლობენ როგორც აღმოსავლური სათეატრო ხელოვნების სკოლის, თქვათ, სპეციფიკას, ასევე ევროპული სათეატრო სკოლის სპეციფიკასაც, ანუ ეს არის შეჯერებული პროგრამა, სპეციალურად გათვლილი უცხოელი სტუდენტებისთვის, რომელიც დამტკიცებულია ჩინეთის პეკინის დრამის აკადემიაში საბაკალავრო საფეხურზე. მათ ასწავლის არა მხოლოდ ჩინელი პროფესორ-მასწავლებლები, არამედ ასწავლიან ევროპიდან და ამერიკიდან ჩამოსული ჩინეთის დრამის აკადემიის მხრიდან მოწვეული პროფესორ-მასწავლებლები და ანუ აქვთ საერთო ფონი განათლებისა საკმაოდ დიდი. რაც შეეხება ეს უკვე მათ მონდომებაზეა.
დამოკიდებული, რამდენად თქვათ ამას აითვისებენ, რამდენად აიმ რეჟიმში გვებიან რა რეჟიმიც თქვათ ქართველებისგან განსხვავებით არსებობს პეკინის დრამის აკადემიაში. ეს არის დატვირთული რეჟიმი საკმაოდ დილის 9 საათიდან საღამოს 6-7 საათამდე. რა თქმა უნდა, პარალელურად სწავლობენ ჩინურ ენას, რაც მე მგონი გამოადგებათ მათ არა მხოლოდ პროფესიაში, არამედ ზოგადად მომავალში ნებისმიერ თქვათ, თუნდაც რომ გადაუხვიონ პროფესიაში ნებისმიერ სხვა სფეროშიც და შესაბამისად ყოფა აქვთ მართლა უმაღლეს დონეზე აწყობილი, ცხოვრობენ ინდივიდუალურად, თითოეულ სტუდენტს გააჩნია თავისი ინდივიდუალური ოთახი, საკუთარი სველი წერტილით, საკუთარი თქვათ სამეცადინო კუთხით და როგორც უკვე ვთქვით $400 ეკვივალენტი სტიპენდიით ყოველთვიურად. მე მინდა წარმატებები გისურვოთ თქვენ განსაკუთრებით მახარებს თეატრალური უნივერსიტეტის საერთაშორისო მიმართულებით გააქტიურება და დარწმუნებული ვარ რომ კიდე არაერთი პროგრამით მობრძანდები ჩვენთან და ისაუბრებთ. თამარ ცაგარელი თეატრმცოდნე საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისათვის და ახლა უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ჩვენთან ჟურნალისტი ქალბატონი მარიამ ადამაშვილი იმყოფება სტუმრად, რომელმაც სულ რამდენიმე დღის წინ უკვე მეორე პრეზენტაცია ჩაატარა საქართველოში პირველი და რიგით მეორე რაკი პრეზენტაცია წარდგინება წიგნისა ბრიტანეთში ლონდონში მოხდა მედიის როლი პოლიტიკური კრიზისების ვითარებაში საქართველოს 2003 წელი. ალბათ სიმბოლურიც არის დღეს 7 ნოემბერია, დღე, როდესაც ზუსტად 10 წლის წინ ჩემს კოლეგებს, ჩვენს თანამშრომლებს, რომელიც ჩვენთან ერთად ამ ტელევიზიაში მუშაობდნენ, ძალიან რთული წუთების და წამების გადატანა მოუხდათ, როდესაც მათ სიცოცხლის საფრთხე დაემუქრა და მათ პროფესიული საქმიანობაში ხელი შესვლაზე რომ აღარაფერი აღარ თქვა, ჩვენ ამაზე საკმაოდ ცუდად ვისაუბრეთ დღევანდელ იმედის დღეში ტელეკომპანია იმედის ეთერში და მარიამ, რაზეა ეს წიგნი და ზოგადად ვისთვის არის განკუთვნილი და რამდენად საინტერესო წარდგინა მოხდა მისი წარდგინება. მე როგორც ვიცი, ძალიან ბევრი გამოხმაურება მოყვა ამ წიგნს, ძალიან ბევრმა ცნობილმა ადამიანმა, პროფესიონალმა ადამიანმა გამოხატა საკუთარი დამოკიდებულება ამ წიგნისადმი და ზოგადად რო ისაუბრო ბრიტანულ წარდგინებაზეც და ქართულ წარდგინებაზეც. პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისათვის. აღმოჩნდებით. საგამშტობის. ანუ ეს წიგნი ასახავს მედიის მნიშვნელობას, განსაზღვრულია მედიის მნიშვნელობა კონკრეტულად პოლიტიკური კრიზისების ვითარებაში და პერიოდი მაქვს აღებული ვარდების რევოლუციიდან ციხის ადრების გავრცელებამდე და მოგეხსენებათ ძალიან ბევრი კრიზისი დაფიქსირდა განსაკუთრებით მედიისთვის ამ პერიოდში. და როგორც უკვე აღნიშნე, ამ წიგნში, რა თქმა უნდა, ვერავუვლედი გვერდს 7 ნოემბერს. ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა ამ პერიოდში, ასე ვთქვათ, ფეხს ვიდგამდი. ზუსტად ტელეკომპანია იმედში ქრონიკაში ვმუშაობდი, მაშინ და განსაკუთრებით მტკივნეულად აღვიქვია ეს ფაქტები და ამას გვერდს ვერავუვლედი. პლუს ამას განხილული მაქვს ყველა ის დეტალი ვთქვათ, მედიარაზე გავლენას უნდა ახდენდეს სახელმწიფო შტოზე ან ზოგადად ამ პერიოდის საქართველოში როგორც ცდილობდა ხელისუფლება კონტროლის დამყარებას ზოგადად ქართულ მედიაზე. მარიამ, ეს წიგნი მე როგორც ვიცი, ასევე განკუთვნილია სტუდენტებისათვის, ხო, თქვენ ეწევით პედაგოგიურ მოღვაწეობას და რამდენად დაეხმარება ახალგაზრდა ჟურნალისტებს პროფესიულ დაოსტატებაში? მე ძალიან საკუთარ თავზე რომ არ გამომივიდეს ლაპარაკი, წიგნზე ლაპარაკი. არ მიყვარს ხოლმე, თუმცა ეს სპეციალისტების მხრიდან როგორც ლონდონში ასევე საქართველოში პრეზენტაციაზე წიგნის წარდგენაზე აღნიშნავდნენ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი წიგნია სტუდენტებისათვის და არა მხოლოდ ვთქვათ ამ საკითხებით მედიისა თუ პოლიტოლოგიის საკითხებით დაინტერესებული პირებისთვის იქნება საკმაოდ საინტერესო და ჩემთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხშირად აღინიშნა უკვე რომ არის ძალიან ობიექტური და ამ ფაქტების ძალიან ნეიტრალური შეფასება და ძალიან მიხარია რომ
რაც მინდოდა, ვთქვათ, ჩემი მიზანი რაც იყო, რა შედეგის მიღებაც მინდოდა, სწორად იქნა აღქმული კომპეტენტური პირების მიერ და გამოითქვა აზრი, რომ ვთქვათ, იმ უნივერსიტეტებში, სადაც მედია, ჟურნალისტიკა, ასე პოლიტოლოგიური საკითხები ისწავლება, გამოყენებული იქნეს სასწავლო ლიტერატურად. და აღნიშნეს, რომ თქვათ, წიგნში გამოყენებული მასალა შეიძლება საფუძველი გახდეს მომავალი კვლევებისთვის. მე მაინტერესებს, როგორ მიიღეს ეს წიგნი ბრიტანეთში, მე როგორც ვიცი, საკმაოდ კარგი გამოხმაურება მოყვა, ხო? ჩემთვის სასიხარულოდ ძალიან დადებითი შეფასება მისცეს და გამოითქვა აზრი, რომ ვთქვათ, ინგლისურ და კლასიკურ ენებზეც ითარგმნოს ეს წიგნი, რათა უფრო ხელმისაწვდომი იყოს ამ თემებით დაინტერესებული პირებისათვის და აღნიშნავდნენ, რომ არის მაღალპროფესიულად შესრულებული, რაც ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და უფრო იმას მაწლავს შესაძლებელი. მე მინდა წარმატება გისურვო, მარიამ, ესეთი აქტიური ხარ შენ და ესეთი შრომის მოყარე და ყოჩაღ რო ესეთ ახალგაზრდა ასაკში ესეთი მნიშვნელოვანი წიგნი შექმენი, რომელიც არაერთი და ორისთვის არის საინტერესო და განსაკუთრებით მომავალი ჟურნალისტებისათვის. მარიამ ადამაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, წიგნს კი ეწოდება მედიის როლი პოლიტიკური კრიზისების ვითარებაში საქართველოს 2003-2013. ჩვენ მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით, ყველაფერს კარგს გისურვებთ, მანამდე ერთმანეთს თეატრში შევხვდებით, რადგან თეატრი აუცილებელია ჩვენი ჯანმრთელობისათვის. ნახვამდის. უმაღლეს ხელოვნებად ქცეული სანახაობა და მისი უდიდებულესობა. მაყურებელი, წარმატება და წარუმატებლობა, ობიექტური შეფასება და სამართლიანი კრიტიკა. თეატრზე უზომოდ შეყვარებული ადამიანები, სცენაზე და სცენის მიღმა. ავანსცენა. ნიკოლოზ წულუკიძესთან ერთად რადიო იმედზე.